FM 104.5 რადიო აჭარა 97 წლის გახდა მთელი ამ პერიოდის განმავლობაში იყო სირთულეებიც და მიღწევებიც და გამოწვევების წინაშე დგას რადიო დღეს რამდენად უწევს ის სატელევიზიას სათანადო კონკურენციას და რა ცვლილებებია დაგეგმილი აჭარის რადიოში ამ და სხვა საკითხებით საუბარს რამდენიმე წუთში გაუძელებს სტუდიაში გიორგი მოისაფიშვილთან და გოგი მურვანძესთან ერთად მანამდე ახოთ მარი ბოლქვაძის მომზადებული სიუჟეტი და დაბრუნდებით ეთერში რადიო 97 წლის იუბილეზე იმობთ ჩვენ მოვედით რომ მოულოცოთ ჩვენს კოლეგებს და ვნახოთ როგორი განწყობა აქვთ მათ. და პირდაპირ გილოცავს იუბილეს. როგორ გრძნობთ თავს? მაგნიშნოთ რომ ეს დადგმული არ იყო. ხა და არ იყო დადგმული პირდაპირ შემო. განწყობა არის სასწაული დილიდან. აღნიშნავთ რადიო 97 წლის იუბილეს. რავის გილოცავს მთელი ქალაქი, რეგიონი, მოვიდა ძალიან ბევრი შეტყობინება. შენი კარიერა დაიწყო რადიოში? რადიოში დაიწყო, კი. ეს იყო რამდენი წლის წინ? 17 წლის წინ. აი როგორი არის ემოცია, როცა რადიოს დღეს აღნიშნავ? სხვათა შორის დღეს ვფიქრობდი ერთ სიტყვაზე, რასაც ვქვია, ისა რა, მშობლიური, ხო? ადრე მაგალითად აი მშობლიურის აკმა, აი ყო ხო პატარა ვიყავი და ვერ ხვდებოდი. ხტები რომ ეს არის მშობლიური. ბატონი გოგი დაგხვდა. აი, ყველაზე უხუცესი. ბატონო გოგი. გილოცავ, უბრალოდ ასე რაფერი რაფერი. არა, უშავს რადიოში არჩას გაუპარსავი როგორ როგორ გწნობთ თავს. გადასარევა ჩვენი ვრათ. აჭარის რადიოს მორიგი უბილე აღნიშნე ამ ათეულების წლების განმავლობაში და ძალიან მიხარია რომ აქ ავიდგე ფეხი როგორ ჟურნალისტმა და თელი ჩემი ხანძლივი პერიოდი ჩემი კარიერის აქ გავატარე. საზეიმო განწყობა აქვს რადიოში და ვნახოთ დაიწყო თუ არა რადიო ეთერს. ყველა დღე ჩვენთვის იუბილეა. გამორჩეული დღე რადიოს ფენელისთვის არ არის ასე. ამ დღევანდელი ფლეილისტი არ შეადგინეთ განსხვავებული? ყველა დღე განსხვავებულია. იყო სურვილი რომ შენ გადმოსულიყავი ტელევიზიაში სამუშაოდ, მაგრამ აი რადიოს არ შორდები. მაგიტომაც ალბათ რაღაც ლოგიკურად ისმება კითხვა, რატო ვერ წყდები რადიოს? ვერ მიხვდები თუ არ იმუშავე. გამარჯობა, ხელს თუ აღიშლით. მე ძალიან მიყვარს ჩემი რადიო და მინდა რომ ის იყოს წარმატებული სმენადი. აჭარის რადიოს საინფორმაციო არის ცალკე თემა კიდევ, ყველაზე ოპერატიულები არიან ისინი ჩვენ რეგიონში. აი ახლაც დაახლოებით ეს პროცესი არის. და უცხოელი სპეციალისტები. ჩვენ რა თქმა უნდა ჩვეულ რეჟიმში ვმუშაობთ, იმიტომ რომ ჩვენ როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვართ ყველაზე ოპერატიულები, რადგან გავდივართ საათში ერთხელ, კარგი იქნება თუ დაფარვის არეალი გვექნება უფრო დიდი და მსმენელიც გვეყოლება უფრო გაზრდილი რაოდენობით. თქვენი სურვილებიც ალბათ ამაზე გადის. დიახ, რა თქმა უნდა, გვაქვს ამბიციები, რომ დედაქალაქშიც ვისმინებოდეთ. ფიქრობ, რომ მომდევნო თვეების განმავლობაში ამაზე მუშაობაც დაიწყება. საავტორო გადაცემა ირმა ჩხაიძე ძალიან დიდი ხანია მუშაობ რადიოში ირმა. მე ამაყიდული რომ ესეთ ისტორიული რადიოს თანამშრომელი ვარ და წევრი ვარ ამ რადიოსი და მე მინდა ყოველას მიულოცო რადიოს დღე განსაკუთრებით ჩვენს მენელებს. შემოგვიერთდით ტალღაც FM 104.5 ღია ეთერი ყოველთვის ღია ჩვენი მენელებისთვის. აჭარის რადიოს აქვს თოქშოუ. მაიკო ვარშანიძეს ვეძებ ახლა მე. კომპეტენტური პასუხი გაქვთ გადაცემა და ახლა ყველაზე კომპეტენტური პასუხი რატომ რადიო მოვისმენთ მაიკო ვარშანიძისგან? ძალიან ბევრ სხვა მედია საშუალებაში მიმუშავია, მაგრამ რადიოს ალბათ ვერასოდეს მოვშორდები. რა არის მთავარი პრობლემა რადიოს? პრობლემა აქვს ზოგადად რადიოს. ეს არის გავრცელების პრობლემა, ეს არის პირდაპირ ეთერში ჩვენ გვინდა რომ აი სიახლეები დავნერგოთ და იყოს ლაივ სტრიმი და შესაძლებლობა გქონდეს ვიზუალურადაც გნახოს ჩვენ რადიოს თანამშრომლები ჩვენ მომსმენელებმა და ასე რომ ძალიან ეტაპობრივად თანდათანობით ამ საკითხებზე მუშაობს მენეჯმენტი. ვებ
გვერდი, ყველაზე მშვიდი ხალხი. ეს რადიო უბრალოდ მართლა ძამნიშნულოვანი, იმიტომ რომ მეორე რადიო არის პრინციპში ქვეყანაში, რომელიც არის ამდენი ხნის, ასეთი დიდი ტრადიცია აქვს, უმაგრესი არქივი აქვს და ძალიან საინტერესო და კარგი პროექტების გაკეთება შეუძლია. დღეს მგონია რომ ის არ არის ისეთი ძლიერი როგორც იყო წლების განმავლობაში. უსურვოთ რამე. ხო, და ისტორიად მაგას უსურვები. არ შევსწრები ვარ პირველი საინფორმაციო როცა გავიდა 1000. იდეაშიც არიყავი 30 წელს, ხო, 23 მაისს. მაგრამ მიხარია და ვამაყობ, იმიტომ რომ რადიო ძალიან დიდ როლს თამაშობდა ანდრე რეგიონის და საერთოდ ქვეყნის განვითარებაში, საინფორმაციო წყარო იყო პირველი და ამ ძალას გრძნობ შენ ახლა როცა დებ ნიუს ვებ გვერდზე. Ну, ცოტა მიუხედავდი იმისა, რომ ძალას იყვი ფოტო გამიკეთე და პარალელურად იმის ფოტო გამიკეთე ხომ არ მე. მინდა ყავდეს ძალიან ბევრი მსმენელი, იყოს პოპულარული და განვითარდეს ინტერნეტითაც. ჩვენ რა თქმა უნდა აჭარის რადიოს ყველა თანამშრომელს ულოცავთ, ყველა იმ ადამიანს ვისაც უმუშავია წლების განმავლობაში და რა თქმა უნდა ულოცავთ ქართული რადიოს ყველა თანამშრომელსაც და ყველა სმენელს ულოცავთ გაცემა ჰეშტეგი და ტელევიზიის სახელი. ჩვენი სტუმრები არიან გიორგი მოისრაფაშვილი, რადიოს განვითარების მენეჯერი და უხუცესი წევრი ამ რადიოს, გოგი მურვანიძე, გიორგი მურვანიძე. მოგესალმებით და გილოცავთ. ახეთაც იცნობთ მას, მოგესალმებით და გილოცავთ რა თქმა უნდა. აჭაისადე ბატონო, პირველ კითხვას თქვენ დაგისმეთ. აი 97 წლის მანძილზე თქვენ 46 წელი გაატარეთ, როგორც აიყო აღნიშნული ამ რადიოში და აი რო რაღაცა გავაანალიზოთ ეს 46 წლიანი თქვენი ასპარეზობა დავარქვათ ამ შემთხვევაში რადიოში, როგორ შედგა, როგორ მიხვედით პირველად რა იყო, რა აი რა პირობებში გიწევდათ მუშაობა? მაგითხრა ეს ხოთა შორის ყველაზე კარგი წლები იყო და შემიძლია გულახდილად გითხრათ რომ გამიმართლა. იმიტომ რომ ძალიან ძლიერ პიროვნებებთან მომიწია მუშაობა. Ну, ისეთი ძლიერი ჟურნალისტები ყავი, просто ახალგაზრდა ბიჭისათვის მაშინ ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი, მე რომ რადიოში შევდგი ფეხი და დაიწყო ჩემი ჟურნალისტური ესე იგი რომელიც გზაზე აღმასვლაზე ძლიერი. Ну, ისეთი ძლიერი, ну, ათ გარდაცვლილი, აი, ანუ შოთა ქურიძე, ცნობილი კრიტიკოსი, ცნობილი მწერალი, ცნობილი, ну, უდიდესი პიროვნება, ის იყო კომიტეტის სამძებარი. შემდეგ დამხვდა უდიდესი პირველობა მე ვთვლი რომ არა მარტო აჭარაში საქართველოს უძლიერესი ჟურნალისტი იყო პეტრეს დამბახიძე. ის იყო ჩემი პირველი პედაგოგი. თუკი მე დღეს რამის წარმოადგენდა, თუკი რაღაცა შემიძლია ვითვლებოდე პროფესიონალ ყოლაპირ, ეს ბატონაზორის ადგილათული ადამიანი დამსახურება, ეს ძალიან ძლიერი ჟურნალისტი იყო. Ну, შემდეგ იყო იქნენ ბეკირიშვილი, ოსე ბეკირიშვილი. Ну, თავარი კიდევ შოშია რომ უძახი ჩვენ ცნობილი დრამატურგი და მწერალი ალექსანდრე ჩხაიძე საინფორმაციო სამსახურის უფროსი იყო, ძალიან ამირან ვადაჭკორია, წინვალი ადამიანი, წინვალი ჟურნალისტი. ესენი ესე ქართული ჟურნალისტიკის მეტრები იყვნენ. აი ასეთ ადამიანების ხელში ასე და ჩვენ ახალგაზრდები ვიყავით და ადამიანებს ჩემთან ერთად დაიწყო მაშინ იდგამდა ფეხ ჟურნალისტიკაში, აი ცნობილი ჟურნალზე ჩამოყალიბდა ამირან კიყურაძე, ლევან გობრონიძე, იქ იყო ჩვენი ახალგაზრდები, დღესაც რო არიან ციტოცხეიძე, ძალიან ძლიერი ზოგ ჩამოყალიბდა ყველაფერი. აი ესეთი მოწამსაც გარდა გადაცვლილი ზეინა ფილიპოვა, რუსიკო ციტლიძე, რომელიც დღესაც ჩვენთან მოღვაწეობს, ვინ ჩამოთვალო, რამდენი ჩამოთვალო. და პირველში დღეს მე მიცნობე როგორც სპორტული ჟურნალისტი და კომენტატორად ხომარდალია, მაგრამ ახლა გეტყვი, ჩემი პირველი აჭარის რადიოში სოფლის მეურნეობის რედაქტორის გარდა ყველა რედაქციის რედაქტორი ვიყავი. ხოდაშორ. დათო არ მიყვარდათ მე. მეურნეობა არ გიყვარდა ბატონო გოგო. მაგრამ მეურნეობის პროდუქტები იყო. აი, ის ხოდაშორ ის ხო რომ მიდიოდი და სოფლის მეურნეობაში ვაკეთებდი გადაცილებებს, ადიოდი პაპანაკებას ისე ხო? ჩაის კრიფტები ქტელება ვიყურო საოცარი და მე დიდი მუხის ძიმა შევარჩევდი გრილში. შეგვიძლია თქვათ მოიყვანოს მე ჩაიები ქსავწე რომელიცაა. ძველი იყო იგასვლა. და პროდუქტები მიყვარდეს. და 18 წელი ვიყავი მხატვრული მუსიკალური დრამატული გადაცემის ჯერ რედაქტორი, მე უფროსი დირექტორი და საცხოვრის სამბოძე, მე ცხონებული აღზრდა ბახიძის შეფწვალე. შემდეგ ის ტელევიზიაში გამოვიდა. Ну, მე რა წამოვიდა. ეს
საინტერესო პერიოდი იყო, რაც გავიარეთ, ესე იგი აჭარის რადიოში და მე მიამაყება, რომ ესე აჭარის რადიოს ფონდი, რომ უქროს ფონდი როქვია და შექმნილია და დღეს ამახობს აჭარის რადიო ამით, შემიძლია თამამად გეთქვათ, ყველგვარი იმის მორიდენის გარეშე და რაღაც ადმილი, გარეში 70%, 80% ჩემი დასახურებაში გეთქვით. ეხლა გადავაცვია შენთან კითხვით, საინტერესოა ბატონ გოგის ვიცით, ბატონ გოგის წარსული, შენც რომ გითხარო ძალიან ახალბედა ხარ რადიოში, მეთქე ესე არ იქნება შესაბამისად. მაინტერესებს ეხა რა ხდება რადიოში, ეხა რა მიმართულებით. გიორგის პირველი მოსვლას სატელევიზიოს უსაში რადიოდან დაიწყო. რადიოდან დაიწყო. ახლა იმდენი რამ ჩამოთვალა ბატონმა გოგიმ, რომ ფაქტია შენ მეჩაიებს არ წინ მეჩაიებს არ მომიწია ხო, თუმცა ძალიან ისეთი ვატყობ და ვიცით, რომ ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, როცა რეგიონის ძალიან საინტერესო მედია საშუალებას, რომელსაც რადიო აჭარა ქვია, რომელიც 87 წლისა, დღეს შენ ხელმძღვანელობდე ამ პროცესს, უძღვებოდე ძალიან სერიოზული, ყველამ კარგად ვიცით, მათ შორის საზოგადოებამაც იყო გარდამტეხი პერიოდები, აღნიშნა კიდეც ბესამ. დღესაც გამოწვევების წინაშე დგას, განვითარების ეტაპები არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ რაღაც ნაბიჯები უკან გადავდგათ, არის დღესაც ისეთი პრობლემები, რომელიც სასწრაფო რეჟიმში უნდა აღმოიფხვრას და ამისთვის ყველა ერთად, მათ შორის ჩვენც ყველა ერთად ვსვენებთ რომ გამოდი ხარისხი გამოსწორება. გიორგი ვიდე გააგზელებ საუბარს აიმს, მოდი ჩვენ გვაქვს მომზადებული ძალიან საინტერესო ვიდეო. მე მგონი ზაალდევაძეს ძალიან ბევრი ადამიანი იცნობს, როგორც მომღერალს, მუსიკოს და ის მე ჩვენთვის დღეს აღმოვაჩინე, რომ ყოფილი აჭარის რადიოს ყველაზე სტაჟიანი მსმენელი და ჩვენ მაგან აღარ გვიგვა სტაჟიანი. მიაკითხა დღეს ნახოთ ზაალდევაძის ვიდეო და შემდეგ ავაგებ რომ ნახოთ ვიდეო. Микрофоны чамо гиварда да маги მე როგორც უსინათლო რადიო ჩემი მეგობარია, რადიოს გარშემო ერთი წუთიცაც არ შემიძლია. ბატონო ზაო, დაახლოებით როდის დაიწყეთ ნაჭარის რადიოს მასმედია? დაახლოებით 70-იან წლებიდან მაშინ ირთვებოდა საქართველოს რადიოს, ესე გაითიშებოდა და ირთვებოდა აჭარის რადიო. მაშინ დღეში ორჯერ იყო მაუწყებლობა დილით და საღამოთი. სულ იყო დაახლოებით დილით 55 წუთიანი გადაცემა და საღამოთი საათზე 50 წუთი. აი ეს იყო აჭარის რადიო. მაშინდელი თბილისში როდესაც ვსწავლობდი უსინათლო ბავშვთა საშუალო სკოლიდან, რაღაც ერთი სული მქონდა რომ დამეჭირა აჭარის რადიო. ხმა გამეგონა აი ამ ჩვენი დიქტორების მაშინდელი და მაშინ 211 ნუ საშუალო ტალღაზე დღისით არიჭერდა და საღამოთი დაახლოებით 7 რომ 20 დააკლდებოდა უკვე ნელ-ნელა დაბალი სიგნალი მოდიოდა, მაგრამ რაღაცნაირად სიამოვნებდა რომ აჭარის რადიოს ხმას ვისმენდი იქ თბილისში. მაშინ დიქტორები ანზორჩიკა, შუა ქეთევან ქორიძე, ნათელა გოგიტაური, რა თქმა უნდა დიდი დილის გადაცემას უსმენ ილოსთან და თეონასთან ერთად რო არის. ილო შავეშულს და თეონას მიყავდა გადაცემა დილის, ამას უსმენ და რაც ნუ ფაქტიურად აჭარის რადიოს უსმენ, რაც მომხდება და მისი საშუალებაც მაგ ყველა ფერს უსმენ აჭარის რადიო. ყველა გადაცემას. გადაცემები ძალიან სიმცირეა. უფრო მეტად მუსიკატრიალებს და ამას შეიძლება რომ ის გადაცემები აუშვა დღისით რაც გადის ხალხი ვერ უსმენს და ღამით განმეორებით რეჟიმში რომ გავიდეს ეს გადაცემები არ იქნება ურიგო. აჭარის რადიო უნდა ემსახუროს აჭარას. აჭარის კარგიც, ავიც, ყველაფერი უნდა გაშუქდეს. სოფელში რა ხდება, ვის რა უჭირს. ადრე იყო რადიოს ქონდა ადრე ჩვენი სოფელი ასეთი რუბრიკა იყო, სოფლის ცხოვრება იყო გაშუქებული და საერთოდ აჭარაში რაც ხდება ყველაფერი უნდა გაშუქოს რადიო აჭარა. ჩემების სახით მე მინდოდა რომ აი დაუშვათ ფეხბურთი რო გავიდეს რადიოთი, აი ხო გადის ტელევიზიით, დაუშვათ ის იგივე მატჩი გადაიცეს რადიოთი. ძალიან ბევრი მე ვიცი რომ მანქანით მოძრაობს, აინტერესებს, ზოგი ვერ მიდის სტადიონზე და ამიტომ რადიოს სმენადობა ამით გაძლიერდება. აჭარის რადიო დღეს 87 წელი უსრულდება. ჩვენს რადიო უსრულებ დითხანს, ემოღვაწეოს ხალხის სამსახურში და უფრო მეტი განვითარება და უფრო მეტი კარგი და კარგი გადაცემები. დიდი მადლობა ბატონ ზაალს. ჩვენ მქონდა შემთხვევა, როცა დავეკონტაქტე, დაგვეკონტაქტა ბატონ ზაალი და გთხოვა რომ აი ის ზუსტად ის თხოვნა ქონდა რომ მეტი გადაცემა, სპორტი რაც შეიძლება მეტი და ვფიქრობთ რომ ალბათ განახლებული სეზონისთვის
მიზერებდი და ჩვენ უზერებდი და თქვენ ისტორიის და ძალიან სასიამოვნოა რომ დღეს ეს ჩართეთ ეს რესპონდენტი დღევანდელ ამ გადაცემაზე. კი ბატონო და ვეცდებით რომ არა მარტო ერთი ბატონი ზაალის გიორგი სწორედ ეგ კითხვა მინდა დაგისვა იგივე ბატონმა ზაალმა გაიხსენა 70-იანი წლები და ნუ 70-იანი წლები თავი დავანებოთ 90-იანი 2000-იან წლებში შენ როცა დაიწყე მოღვაწეობა კონკრეტულად რა აჭარისადგურში მაშინაც უფრო მრავალფეროვანი იყო გადაცემა. კი ბატონო 5-ი და საეთერო და ძალიან ბევრი სმენელი ყავდა რაც ძალიან ბევრი ხო იცით რა რაღაცა ზოგადად რადიო ხო ეპოქალური მოვლენა ხო შესაბამისად რაღაც დროის ამბავში ანუ მოქმედებს აუცილებლად მოქმედებს როგორც რადიოზე ისე ტელევიზიაზე დღეს უკვე ინტერნეტ სივრცეა ამისთვის ისე ღია შესაბამისად სწორედ ამიტომ უკვე აპრობირებული მეთოდია მსოფლიოში მაგრამ ჩვენ წინა მენეჯმენტის პირობებში დავაყენეთ ეს საკითხი და აი სადღაც ასე ვიტყვით რომ დღე-დღეზე რადიო უკვე მოექცა ვიზუალიზაციაშიც რაც კონკურენციას არ ზე ახალ კონკურენციას ტელევიზიას არ ჩვენ ერთი მაუწყებელი ვართ საზოგადოებრივი მაუწყებელი ვიდან 9-მდე არაფერი არ გააკეთა ვიდან 9-მდე არაფერი ხო ესე ძალიან ისეთი ნაბიჯი იქნება გადადგმული იმისკენ რომ სმენელის გარდა ის მაყურებელი მოვიზიდოთ რომელიც უკვე ინტერნეტ სივრცეშია აქტიურობს და ის აქტიური სმენელის და მაყურებელიც წამოვიყვანოთ ჩვენსკენ დავიბრუნოთ თუ კი მაშინ აი როცა ვთქვა 17 წლის წინ როცა მე პირველად მივედი რადიოში მაშინ იყო აი SMS-ომანია ძალიან აქტიური ეს ის პერიოდია როცა ინტერნეტი რაღაც ისეთი ხილია ტელეფონიც ნაკლებად ხო ხაზის ტელეფონზე ვიყავთ ჯერ კიდე ამიტომ აქტიურობდა უფრო მეტად მსმენელი პროგრამებიც ძალიან ისეთი საინტერესო იყო თუმცა ვიტყვი იმას რომ დღესაც ძალიან საინტერესო სტაფი პროფესიონალებით დაკომპლექტებული სტაფი მუშაობს, როგორც საინფორმაციო მიმართულებით, ასე შემოქმედებითი მიმართულებით, მაგრამ რა თქმა უნდა ამას ჭირდება, ვთქვათ, ის რომ რადიოს არ ცალკე პროგრამული პრიორიტეტები, რომელიც აუცილებლად უნდა დაიძრას, აუცილებლად უნდა შევავსოთ ეს დანაკლისი, რაც ვთქვათ, იგივე ბატონმა ზაალმა თქვა, რომ მრავალფეროვნება, პროგრამების მრავალფეროვნება არ არის რადიო პროდუქტი, ძვირადღირებული პროდუქტი, ისეთვე როგორც თქვა შეიძლება. გოგი, აი თქვენთვის იგივე დაუბრუნდეთ წინა რესპონდენტს, როგორი ხედვა გაქვთ თქვენ, როგორი უნდა იყოს თანამედროვე, თქვა, აი ამთავრს რაც გიორგი მახსენა, როგორი უნდა აუწყოს აჭარის რადიო დღეს ფეხი და რა უნდა გააკეთოს მთავარი აქცენტები და გათხრები, როგორი ფიქრობთ? ჩემს უკეთესად მოიხსენება გიორგი სახალხეზე კაცი ერუდირებული ყველაფერი კარგად იცის გიორგის ყველაფერი კარგად იცის კარგადაა კაცები წამოდგენილი თუ როგორ უნდა განვითარდეს პირველი დღე არა მე როგორ ისურვებდით ახლა მე რას ისურვებდი რომ არა არის მართლაც აი შეგიძლიათ თამამად შემიძლია აი ამახეთ ვიტყვი რომ ძალიან ძლიერი შემადგენლობა ყოფს რადიოში აი ყველა რგოლი მაგათ კარგად თქვა გიორგი დაკომპლექტებულია ასე რომ თვალდახუჩული შეიძლება ენდო რომ მათ იციან რა გააკეთონ მე კი ფიქრობ რომ საჭიროა რადგან საჭირო ტურიზმის ხარია აი თელი განსაკუთრებული ყურადღება ტურიზმს უნდა დაეთოს აი ჩვენ დროს იმ დროს ძველი კომუნისტების დროს ჩვენ ქონდა გადაცემები ზღვისა და ზღვის რადიო კომპოზიციებს ვაკეთებდი ზღვისა და ზღვის მხარეში ყოველდღე ყველაფერი გადამოიწყება ფეხით გამიოდი კომუნეტი რა ამხელა ისე თქვენ პიცვიტარი გასული თელი საკურორტო სეზონი იქ იყო ჩამთელობის კერების სანატორიუმები დასაწყობები საკვები ჩამოსული გემები ახლა იქ როდას ეკონომიკა ჩამთელობის კერები იქნება ახლა თავარია ის სანატორიუმები დასაწყობები საკვები გემები აი ის ჩამოდიან ტურისტები და ამას უნდა პროპაგანდა უნდა დამდვილოთ მე არ დამოვიწყებ რა გემებს ვსახურებოდი ყველა მეორე დღეს ახალი კრუზული გემი ჩამოდიოდა ახლა ნაკლებად გადასარიო მართლა ტურისტები ახლა ჩამოდიან მაგრამ აი
ტურისტი და განსაკუთრებით მიერსე ყურადღების მიქცევა. ამას უნდა. Ну, რასაკვირს შეხვდება ჩვენ და ყველას პირუსი შეხვდება, მაგალითად, ხეს აღებული არჩევანი კარგად არ აკეთებული. ფეგმუტის ტრანსლაციებზე რას ვფიქრობ? Ну, ტრანსლაციებზე ახლა რამდენად იქნება შესაძლებელი შეიძლება ჩვენ გქონდა მაგის კიბა. აი, როგორ დაიფარება ახლა ახალი სეზონი და გიორგი თქვა ჩვენ გვექნება მაგის უცდელობა. აი, გიორგის მედასაც მაგაზეთი ხარ გიორგი ბოლკიცხას და გისვე ბოლკიცხას და გისვე ალბათ ჩვენს მაყურებელს საინტერესებს რას ელოდება რას ველოდოს ჩვენი მაყურებელი და მსმენელი რადიოსმენელი რადიოში დაგეგმილი გვაქვს ძალიან ისეთი შიდა პროცესი იყო ვიცით ალბათ მაყურებელმა და მსმენელმა ნაკლებად შიდა პროექტების ჩვენ უნდა უპასუხოთ პროგრამულ პრიორიტეტებს შესაბამისად ძალიან საინტერესოთ არის ეს მოცემულობაც ჩვენს უკვე იმედია მაყურებელს და მსმენელს იმიტომ რომ მოიქცევა რადიო მალე ვიზუალიზაციაში საშუალება იქნება მაგალითად ბატონი გოგის დამოუკიდებელი ცალკე სპორტული ток-შოუ ვიხილოს სადაც სიამოვნებით მოიწევს ალბათ ესოსაც იგასაც და ყველა იმ ადამიანს ვინც ვთქვათ დაინტერესებულ ხო ვისაც სპორტი უყვარს ვისაც რადიო ვიზუალიზაცია უყვარს სტუდიურად ასევე საშუალება ექნება ინტერაქტიული ძალიან საინტერესო სოციალური პროექტები შვადღის ხაზით ჩაეშვას ეთერში შემეცნებით გასართობი ღამის ეთერი ძალიან საინტერესოდ გეგმავთ ყოველ შემთხვევაში ჩვენ ვიცით რომ ამ ყველაფერს დაგეგმარება როგორც ტექნიკური ასევე ადამიანური რესურსის და ფიქრობთ რომ ნოემბერი იქნება საერთო ჯამში განახლებული ეთერი შეფუთვაზე უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა მადლობა განსაკუთრებულად ჩვენ ბრენდირების ჯგუფს და რა ვიცი ფიქრობ რომ წელს საინტერესო ფოტოშოპს მინდა ვისარგებლო შემთხვევით ყველაფერი განხორციელება რაც კარგად ჩამოაყალიბა გიორგიმ მხოლოდ ერთი მაგ შენიშნა და მე ამის იმედი მაგ ამას ვითხოვ აი კარ ვითხოვ და კარ ფოლ კატეგორიულად ვითხოვ აი გეთქვით გულახდილად რომ აი ნოემბერში ხო უნდა ჩვენი დეპარტამენტის ახალი ხელმძღვანელობა ბატონ გიორგის ჩართულობით უნდა გაკეთდეს პირველი რომ დაფარვის ზონა გაიზარდა. აი რატო იცი აუცილებლად აი დამიჯერეთ რა არ შეიძლება რომ აჭარის რადიო ერქვეს და ხულოში ვერ ისმენდნენ გადაჭარას. ჩვენ მაგალთიან აჭარაში ვქავს მეგობრებო. გაიგეთ და თუ დაიფარება და ახლა უბედურება რა თქვა თბილისი არ მოისმენს და ქუთაისში ახლა აჭარა უნდა დაიფარო. დაიფარება ხო და ეს არის მთავარი მოთხოვნა პრიორიტეტი გიორგის სადაც მეტი სტიმული გვექნება მეტი რომ დაგვიდეკავენ მსვლელობის გადაცემისთვის დროს რამის შენიშნებს გაგვიზიარებ ჩვენ გავიზიარებ იმ შენიშნებს და უფრო საინტერესო გამოვა უბრალოდ არც ჩაჩოში აჭდება რა საჭარის რადიო აწარმოებაზე რომ მოგიწვევთ 88 წლის უპილეზე დარწმუნებული ვარ ყველაფერიანაც ეს თემა ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის და კიდევ ერთხელ გინაცავთ ქართული რადიოს დღეს მეგობრებო ჩვენ საჩუქარი გვაქვს თქვენთვის წირე ვიდეო არტი რომელიც ჰეშტეგის განაღება ჯგუფმა მომამზადა ერთად უყუროთ არც და შემდეგ სხვა თემებით გამავრცელებთ საუბარს. დიდი მადლობა.